ეს არის უკვე დღეს არის უკვე მეორე ვიდეო ამ არხზე და ნუ დღეს ვითამაშებთ ფუტბოლ ლიგას. მოდი ამას აქ გადმოვიტან კიდე. და დღეს შევეჯიბრებით ესპანეთს. თუ ევროპა ვითამაშებთ. მოდი ევრო ვითამაშოთ, იმიტომ რომ ევროზე უფრო ძნელი იქნება. აი? ევეი ნა. ეს ფორმა ავირჩიოთ და დავიწყოთ თამაში. მიქაუტაძეს ავარჩევ. მიქაუტაძე ხო ჯობია. დღეს სადღაც ვითამაშებთ ან ორს, რავი, რამდენიმე მატჩს ვითამაშებთ დღეს. და ნუ დღეს აუცილებლად უნდა მოვიგოთ ყველა მატჩი. ეს არ მაინტერესებს და დაიწყო თამაში. ნუ ეს ეხლა ახალი გადმოწერილი მაქვს და თუ რამე დებილობებს დავიწყებ, არ დამცინოთ. და ნუ როგორც იცით, ანუ აქ სახელები რაღა და გვარები არ აწერია კარგა. ანუ სწორი გვარები არ არის რატომღაც გაკეთებული, ანუ აზზე არ ვარ, რატომ არა. ეხლა რო დოვბიკი გვიტევს, ეგ ვიცი, კაშია. რაღაცები მახსოვს, ეს თამაში ადრეც მქონდა. უბრალოდ ადრე ხო მერე ხო წავედი რა YouTube-იდან და მაგიტო არ ვიღებდი რა. აქ კაკაბაძე, ქოჩორა დაარტყა და რაც და წინ ძლიერად გაუშვა. კარგი პასი კვარაცხელიაზე, თუმცა არ გავიდა ეს პასი. ლოჩოშვილი. კვარა ვერ წაიღო ბურთი რა. მუდრიკი. ტიგანოვი. სუდაკოვი. ზინჩენკო. მუდრიკი. აქ კარგად თამაშობს კაშია. ქოჩორაშვილი. დაარტყა და გადაურჩი. ახეთ სად გადაურჩი? წინ ძლიერად გავუშვათ. კაკაბაძე. კვარა. კვარა. პასი ალთუნაშვილზე, ისევ კვარაცხელია დაარტყმა და 1-0 ხვიჩა კვარაცხელიას გოლით წინ მიდის საქართველო. წინ გადის უფრო სწორად. ულამაზესი გოლი გაიტანა ხვიჩა კვარაცხელიამ. ქოჩორა კვარაცხელია წინ კარგად წავიდა კვარა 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 შეიძლება დუბლი. ეს პენალტი არ იყო? არა, არ ყოფილა პენალტი. ქოჩორა არა. მიქაუტაძე დარტყმა და აიღო. ვეღარ დაამატა იქ. მოდი ჩახვევას ვცდი. ჩახვია და მაგრამ ვერ და ანუ გოლი არ გავიდა, თორე ჩახვევა ლამაზი იყო. ნუ ამას გამოვტოვებთ, რა თქმა უნდა. მინდა იღალა ეხა. კვირკველია შემოვიყვან, მოდი ლოჩოშვილის ნაცვლად. გოჩოლეიშვილს შემოვიყვან დვალის ნაცვლად. და კაბიძე შემოვიყვან კაშიას ნაცვლად რა. ეს ექვსი ცვლილება. აქ ჩაპარენკო წაართვეს ქოჩორა მიქაუტაძე. ჯარიმა არ არის, ჯარიმაა ეს რა თქმა უნდა. ნუ ეხლა ეს უნდა გავიტანო. დარტყმა და 2-0, რა გოლი შეაგდო ხვიჩა კვარაცხელიამ. ნახეთ უბრალოდ რა ლამაზი გოლი იყო. ჩახვეული. მე მგონი ამ ვიდეოს დავაწერ რა გოლი გავიტანე. უეჭველი ეგრე უნდა დავაწერო ეხა უეჭველი. აქ მიქაუტაძე ითხოვს თუ ვინ არის? ქოჩორა ხო მიქაუტაძე იყო? დაარტყა და 3-0 გიორგი მიქაუტაძე. იმას სათვალეები უკეთია. კვერკველიას სათვალეები უკეთია. ჩემია. უფ, რა გოლი გაიტანა. აქ ხელი შეუშალეს, მაგრამ მაინც დაარტყა და გაიტანა. ძალიან მაგარი გოლი იყო. სუდაკოვით დოვბიკი. კაკაბაძე, კვარაცხელია მიქაუტაძე წინ წავიდა. მიქაუტაძე დაარტყა. კიდე დაარტყა და მიქაუტაძის და კვარაცხელიას დუბლი. სულ ნუ დღეს ერთხელს ვითამაშებთ და მორჩება რა. ხო რა. 4-0-ია უკვე ანგარიში. აქ ჯარიმა არ იყო? არა, ქოჩორა. ქოჩორა ეხლა არის ბურთით. დაარტყა! რა ბურთი აიღო ტრუბინმა. სუდაკოვი. მარინოვსკი, დოვბიკი. კაკაბაძემ ვერ წაართვა. ოპ, არა. კაბიძე! კარგად თამაშობდა, მაგრამ არა! არ მიგიყვან. ოღონდ ეხლა პენალტი არ დაიდოს. დაარტყა, მაგრამ არ გამოუვიდა. მიქაუტაძე. დაარტყა და რა ცოტა დააკლდა გიორგი მიქაუტაძეს რომ გოლი აიტანა. ჰოპ! კვარა დარტყმა და რა ახლოს იყო ჰეთრიკთან. ტრუბინმა წინ ძლიერად გაუშვა, ვერ გააკეთა პასი თაურით. კვარაცხელიამ 8 წუთი დაამატა, რა ამბავია 8 წუთი. კაკაბაძე. ახ, არა. და პირველი ხელი 2-0. საქართველო უკრაინა. ნუ მოდი აქედან დაგემშვიდობებით. იმედია მოგეწონათ ვიდეო. და ლაიქეთ, გამიწერეთ არხი და აბა ჰე და აბა ჰო. კარგა.